ჩემი მამა თელის მამიცა იყო. არწორი და თა შული არენა უცოშულო წავიდა. ჩემი დედა მთელი მოგყვებოდა ხოლმე. ჩვენ ამანაო ოქროზე ჩამო ოქრო ქონდაო. ოქროზე გაცარავ ეს ადგილიო. და მოდეთ მაშინა მეორე მაშინა ვიდა და დასახდნენ. ცოტა ზევიდგენა. მე იქა ვიძიძრა იყო თურმე. ეს ვიცა დააგარია სიცინი. უბრალოდ სახლები იყო რა. და ისევა გვაქისვე ნახე. და ჩამოვიდნენ აი ამ ტერიტორიაზე აქ დასახლდნენ. ისტორიას არც თუ ისე დიდი წარსული აქვს, რადგან მაინც წინა საუკუნის ამბებს ეხება. და სახელი ბეთლემი, რა თქმა უნდა, შერჩევით არის დარქმეული ჩვენი წინაპრების მიერ, რომლებიც არიან მესხეთიდან გადმოსახლებული მაცხოვრებლები სოფელ ხიზაბავრიდან. რომლებმაც 1907 წელს ილია ჭავჭავაძის სათავადაზნაურო ბანკში დაგირავებული სკრელი თავადის შალიკაშვილის მამულები იყიდეს ოქროს ფულზე და შემდეგ ჩამოსახლდნენ. თავიდან 13 ოჯახი იყო 1907 წელს, ხოლო უფრო მოგვიანებით 1909 წლისთვის უკვე 25 ოჯახია დაფიქსირებული არქივებში. სახელი თავდაპირველად ერქვა სოფელი ბეთლემი. რა თქვა, საახალწოდ არის ხომ ასეთი ტრადიცია. Ну, ადრე უფრო იყო ხოლმე, ჰქონდათ ხოლმე ფურნეები, ცეცხლგამძლე აგურით აშენებულები, სადაც აი რაღაც საზეიმო ვითარებაში აკეთებდნენ ხოლმე ფრანგულ ქადებს, ასე ეძახდნენ ფრანგულ ქადებს. და ეს რაღაც ერთგვარი რიტუალი იყო, იყრებოდნენ სხვადასხვა ოჯახის დიასახლისები ჯგუფურად, მხიარულობით და ამ დიდ საცხობში აცხობნე ხოლმე ყველა ამ ქადებს და შემდეგ უკვე ყველა თავის ოჯახში ხვდებოდა ხოლმე ახალ წელს. მამაჩემი ხიზაბავრაში დაბადებული და ნუ 10-11 წლის ასაკში ჩამოიყვანე საქმე. რა მამაჩემი იყო პატრიკაძის მოსავლე. მამაჩემი იყო მაგისი მოსავლე, როცა ეს უბრალოდ მოხდა. Просто начали там здесь у нас мой отец за это или это один период. И сейчас тут после этого. Так вы же делали. Слушай, Миша, так ты же делал. Вот же надо შემაძლე დაფთიმა თქვა, არ შეიმყად არაფერი, ახალი მოყვანილი ძალი ვიყავიო და რომ მოვიდნენ ეს ყაჩაღებიო, თალკე იყო ისა თალკე ოთახი ჰქონდაო, მოწყობილიო რამეო და შემოშემოვიდნენ შემეშიდანეო და ხო და რა, რაგიდან შევეკითხეო და არაფერიო, გააღესკარები შევიდნენო, ხო და დასცხესო ხანჯალი ესე და ასე მიფარახელიო. დამარსებელი მღვდელიც ამ სოფლისა, რომელიც სათავეში უდგა ამ დელეგაციას და ხელმძღვანელობდა იყო დომენიკო პაწაძე მოღაშაშვილი, ესე ორი გვარით არის საბუთებში მოხსენიებული. სახელი უცნაური დომენიკო, რა თქმა უნდა, კათოლიკური სახელებიდან მომდინარეობს. აქ ჩამოსახლებული მესხები იყვნენ, რა თქმა უნდა, წმენდი კათოლიკები და თვითონ რომის პაპისგან დაფინანსი გამოსდიოდა, ნეგრებიცი რა, ქერფასი, რომის პაპისი. და ფრანგებს რო ეძახიან, თქვენ რო თქვით წეგანო. და რაც ყველაზე მთავარია, იცით, იქიდან კარგი ცხოვრების გამო არ წამოვიდნენ, ძალიან ბევრი გაჭირვება და ძალიან ბევრი სირთული აქვთ გადატანილი. იქიდან წამოსულ ოჯახებს და იძულებული გახდნენ რომ წამოსულიყვნენ. ალბათ ყველა ოჯახს თავისი ისტორია აქვს და ძალიან მძიმე და ძალიან რთული. აი მაგალითად ჩემი ქმრის ბებია, მაგალითად სასაცილოდ შეიძლება მოგეჩანოთ, მაგრამ გარკვეული პერიოდი კაცის ტანსაცმლით უწევდა სიარული, იმიტომ რომ თათრებმა გადაწყვიტეს რომ ეს ქალი უნდა წაეყვანათ, მოეწონათ და ამას როცა ეცებდნენ, თვითონ ამ ქალმა თავისი ხელით მოკლა ერთ-ერთი ის თათრის ჯარისკაცი და იმის ტანსაცმელში გამოჩაცმული და სახე ახოვლი ჩალმით უკან დაძევდა. ჩვენ ბებიას ქამალის ეძახდნენ, მაშინ ქემალ ფაშას თამ მეთაურობით ყოფილან ჯავახეთში შემოსულები და ძალიან აწიოკებდნენ და არბონენ და გაიგვა მქალმა რომ ქართველი ბიჭები უნდა გამოეყვანათ სახლებიდან და თავისი შეყვარებული, ანუ ჩემი ქმრის პაპა
ჯერ არ იყვნენ მაშინ დაქორწინებულები, ჩუმად გააპარა ამან და წაიყვანა კიდევ რამდენიმე ახლობელი კაცი, 14 კაცი მოკრუნდა საბოლოოდ. ეს ბიჭები გამოიყვანა თავიანთი სახლებიდან და მთაში წავიდნენ ტყეში. თურქთა გახშირებული ექსპანსია, რის გამოც მოსახლეობა ფიქრობს გადმოსახლებას საქართველოს განაპირა მხარიდან უფრო შუაგულისაკენ, რადგან დაიცვას თავი. ამიტომაც, თორემ ხიზაბავრის მოსახლეთა ნაწილმა გადაწყვიტა გადმოსახლება, დელეგაციები შეადგინეს და ეს დელეგაცია მთელი საქართველოს მასშტაბით მოგზაურობდა და ეძებდა ზუსტად სამოსახლოს. ცესხსაც ვერ ანთებდნენ. ზამთრის პერიოდი იყო და ყავს შენიშნავდნენ და იმ სიცივეში იყვნენ ეს მთაში თავშეფარებულები, რა ვიცი სად და როგო. და ფქვილი წაუღიათ ერთი პატარა პარკით და მერე იმ წისაფარში ზელავდა ეს ქალი ცომს და ქვებზე აკრავდა იმ გატყელებულ ცომის იმას და ნუ რამზე იყო იქ მზეს და მზეს იახმობდნენ და იმას ჭამდნენ. ნუ დაახლოებით ორი კვირის განმავლობაში იყვნენ ტყეში და მერე ცოტა დაწნარდა სიტუაცია და ჩამოსახლდნენ და მე რომ მოვედი მაშინვე გავიგე სხვათა შორის ჩემი მეუღლისგან, რომ იყვნენ ფრანგები, ასე ეძახდნენ, მაგრამ არც თვითონ მართლმადიდებლურად იყო მონათლული. ჩემი დედამ თილიც იმერლის ქალი იყო, მამამ თილიც მართლმადიდებლურად, ნუ ალბათ წინაპრები. ახლა მე ვიცოდი ისტორია, რატომ იყვნენ კათოლიკები ესენი, რომ აუცილებლობას წარმოადგენდა გადარჩენის მიზნით, რომ კათოლიკობა მიიღო და ხიზაბავიდან წამოსულები იყვნენ ესენი. სახელწოდ ტრადიციებს შობას რა თქმა უნდა აუცილებლად აღნიშნავდნენ 25-ში და დღესაც ვინც მისდევს კათოლიკობას ისე 25-ში აღნიშნავენ შესანიშნავ შობას და ეს მამა ვლადიმერ აქსენტიევია კათოლიკური ტაძრის მოძღვარი და მთლიანად ეს კათოლიკური მისია ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს ამ მხრივ და ყოველთვის სოფლის მაცხოვრებლები ბავშვებისთვის ვატიკანიდან ჩამოდის ხოლმე რომიდან საჩუქრები. აი დაახლოებით 2-3% უფრო, აი მეტი არა, იმიტომ რომ უკვე თანდათან ახალი თაობა შემოვიდა, შემოვიდნენ სხვები, აი მართლმადიდებლობას უფრო მისდევენ და ვინც მისდევდა კათოლიკობას თითქოს უფრო გადაზძლია ამ მართლმადიდებლურმა. ჩვენ ჩვეულებრივად შობას ვზეიმობთ, წირვები გვიტარდება, ტარდება წირვები, აღსარებებს ვიღებთ. უბრალოდ ჩვენ ჩვენი წმენა გვაქვს, ჩვენ ჩვენით ვაკეთებთ ყველაფერს, როგორც საჭიროა.